მოგესალმებით, მე ვარ ანუკი, მე და დედა ჩემი ვართ კომპანია Axis-ის დაზარალებულები. მან ბინა შეიძინა 2006 წელს და 2009-ში უნდა ჩაბარებულიყო. ანუ 3 წლის ვიყავი, როდესაც მან ბინა შეიძინა და ახლა ვარ 16 წლის და ისევ ვართ ბინის მოლოდინში. დედა ჩემი იმყოფება საზღვარგარეთ და ფაქტობრივად მე მასთან ერთად არც მიცხოვრია, იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს ბინა, დედა ჩემი რო ჩამოვიდა, ჩვენ არ გვაქვს ბინა, სადაც ერთად ცხოვრება შევძლებთ. და ეს ყველაფერი არის Axis-ის დამსახურება, რომელიც უკვე წლებია გვატყუებს და არ გვაბარებს ჩვენს კუთვნილ ბინას. Axis-მა უნდა აიღოს პასუხისმგებლობა და ჩაგვაბაროს ჩვენი კუთვნილი ბინები, იმიტომ რომ მათ მოაქვთ თავი წარმატებულ კომპანიად და წარმატებული კომპანიად 13 წელი კლიენტს არ ალოდინებს. მათ აუცილებლად უნდა ჩაგვაბარონ ბინა, რომ ვიცხოვროთ ერთად, იმიტომ რომ მე არც კი ვიცი როდის ჩამოვა დედა ჩემი და საერთოდ ჯამრთელი ჩამოვა თუ არა იმის შემდეგ, ამდენი წვალების შემდეგ და ნერვიულობის შემდეგ, რომელიც არის Axis-ის დამსახურება და აიღონ პასუხისმგებლობა, ჩაგვაბარონ ჩვენი კუთვნილი ბინები და მოგცენ ერთად ცხოვრების საშუალება. აი ეს არის ჩვენი მთავარი მოთხოვნა, იმიტომ რომ ცხოვრება გავიდა, გავიზარდე დედის გარეშე და აღარ ამის სატანა უკვე არის შეუძლებელი. რა მდგომარეობაშიც მე მიწევს ცხოვრება. დიდი მადლობა.